რო გვეუბნებით ხოლმე რომ საქმე გააკეთეთ. მარტო ლაპარაკი შეგიძლიათ. აი საქმე გითხრათ? დღეს მაგალითად საქართველოს პარლამენტში ვიყავი, გამოვიტანე ოფიციალური დადგენილება, რომლითაც ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა რაც არის, რომ მიგრაციის კუთხით შეიზღუდოს. მაგაზე მოგვეცა ოფიციალური თანხმობა, რომ ხელმოწერები შეგროვდეს და ჩავაბაროთ და ეგ საკანონმდებლო ინიციატივა დავაყენოთ. ანუ შევიტანეთ მოთხოვნა, გაიარა ყველა პროცედურები და ეხლა შეგვიძლია რომ მაგაზე ხელმოწერები შეგროვდეს. მაგას ვაკეთებთ, აი მიგრაციის თემა ხო გაწუხებს. კანონპროექტის ინიცირებას ვახდენთ ეხლა. მოდი რა მოგვეხმარე რა. საქმეს ვაკეთებთ. აი რო გადიხარ ქუჩაში და ბანგლადეშს რო გავს ეს შენი მშობლიური მხარე, ხო გაწუხებს. მოდი რა მოგვეხმარე მაგ ამბავში. ჩვენ ვაკეთებთ საქმეს. შენ მოგვეხმარები მაგ საქმის კეთებაში? ოპოზიციური საქმიანობა ნიშნავს მიაწვე მთავრობას და დისკომფორტი შეუქმნა იმაზე, რაც არ მოგწონს. და მოდი რა მოგვეხმარეთ რა. კონსერვატორები საქართველოსთვის.